Sami Nol Sami Samos Dashvili, Kismet Tbilisis Droid. Წარმოებულ პროდუქციას თავის ლოგოც აქვს, სახელწოდებით კოდა. შემდეგი პერსპექტივა გვაქვს ამ წლის ბოლოსთვის 4 საფრინველია, ახლა გარშემო თერასაც ხედავთ, ეს დანადგარები ყველაფერი შეტანილი იქნება ამ საფრინველებში და გამზადებული იქნება ფრინველის მისაღებით. ეს 4 საფრინველი ითვალისწინებს კიდევ 140,000 ფთის მიმატებას. ჩვენ გვექნება 420,000 ფთა. ვერცხლის კატეგორია არის ესეთი დიეტური. 1-დან 7 დღის ჩათვლით, ასე ვთქვათ. ჩვენი პერცხი ფაქტიურად სულ დიეტურში ითვლება. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ყოველდღიურად ესე იგი პერცხის წარმოება, აღება და ქსელში გადის მეორე დღესვე ეს ახალი პერცხი. საწარმოში 500 კაცია დასაქმებული და მათი საშუალო ხელფასი 150 ლარია. აწლიანი შესვენების შემდეგ წარმოებაში ძირითადად ძველი თანამშრომლები მიიღეს. დასაქმების პროგრამა, რომელიც ქალაქის მერიამ თორობასთან თავიზოზე დაამტკიცა, შეიძლება ითქვას, ეს კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი. მერიის დახმარებით გაკეთდა საწარმომდე მისასვლელი გზა. დაიგო ასფალტსაფარი, დამონტაჟდა გარე განათების ბოძები. ფაბრიკა უწყვეტად მარაგდება წყლით. ლივი წარმოება უკვე ფაქტურად 13 თვე მუშაობს, დღეს ბიუჯეტიც განვიხილეთ ჩვენ და ყოველთვიურად დედაქალაქის ბიუჯეტში დამატებით შემოსავალს 100,000 ლარამდე, ძალიან დიდი დანამატია ქალაქის ბიუჯეტისათვის, იმიტომ რომ ხელფასების პრობლემას გვიწვევდავს, პენსიების პრობლემას გვიწვევდავს. პროდუქცია გაიზრდება კიდევ, ალბათ წლის ბოლოსაც უკვე 500,000-მდე შეიძლება მივიდეს კვერცხის რეალიზაცია, ისე რომ ეს ფაქტიურად ქალაქს გააჯერებს და ის კონტრაბანდა, რომელიც ქალაქში შემოდის წლების მანძილზე, უკვე აღიკვეთება და მე ვფიქრობ, რომ საგადასახადო წყალობილი იქნება და დედაქალაქის მოსახლეობაც. ოქტომბერს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ქართველ და გერმანელ სტუდენტთა მეორე ერთობლივი ეთნოეკოლოგიური ექსპედიციის ფოტომასალა გამოიფინა. ექსპედიციის ხელმძღვანელმა პროფესორმა თამილა ცაგარეიშვილმა ახალგაზრდები 1923 წელს აჭარსტანის ექსპედიციის ნაკვალევზე წაიყვანა. სტუდენტებმა გამლეს ზუსტად ის გზა, რაც 80 წლის წინ ქართული ეთნოგრაფიული სკოლის შემქმნელებმა გაიარეს. ესენი არიან ჩვენი ეთნოგრაფიული სკოლის შემქმნელები, გიორგი ჩიტაია, ვერა ბარდაველიძე, რუსუდან ხარაძე და სხვანი, რომელთაც საქართველოში საფუძველი დაუდეს ქართულ ეთნოლოგიას როგორც მეცნიერებას. აი ამ საფუძველზე ამოიზარდა ის, რაც გვაქვს დღეს ჩვენ. თამილა ცაგარეიშვილი ბატონ გიორგის უშუალო მეწაფეა, ვერა ბარდაველიძის მოწაფეა. იმ ტრადიციებზე ზრდის ის ახალგაზრდა. მართალია, ხა მატერიალურად ცოტა ძნელია, მაგრამ მაინც ხერხდება ეს ამბავი და ბავშვები, რომლებიც ამ ექსპედიციაში იღებენ მონაწილეობას, მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ ეროვნული თვითშეგნება ძალიან აუმაღლდებათ, ეროვნული გრძნობა გაუმძაფრდებათ. თვითონ რეგიონი იყო კარგად შერჩეული, კარგახანი ექსპედიციები აქ არ ჩატარებული აჭარის ამ მთიან ზონაში და აი ქალბატონი თავილას დამსახურებაა ის, რომ ეგ თვითონ საექსპედიციო მუშაობა წარმართა ძალიან მაღალ დონეზე. კარგად ამუშავა ბავშვები თვითონ. ამას მრავალმხრივი მნიშვნელობა აქვს. ერთი, რომ გათვითცნობიერება ხდება ჩვენი სტუდენტობისა და პროფესიონალ ეთნოგრაფის პროფესიას ეუფლებიან და მეორე, აი ეს მარგალიტები, ის სიმდიდრე, რაც ჩვენ ხალხში არის,
აი მის დაფიქსირება ხდება და არ იკარგება ქვეყანას. ექსპედიცია ბუნება და ადამიანი მეოცე საუკუნის ბოლოს და 21-ე დასაწყისში ასეთი სახელწოდების პროექტის ფარგლებში გახორციელდა, რომელიც მოიცავდა საქართველოს თითქმის ყველა კუთხის ბუნების, მეურნეობის, ეთნოგრაფიისა და ყოფის კომპლექსში შესწავლას. ასევე პროექტი ხელს უწყობდა სპეციალისტის გაზრდას ველზე. პროექტი 1999 წელს დაიწყო და მას სოროსის ფონდი აფინანსებდა. გამოფენაზე ძველი ექსპედიციის, ანუ 6 რეგიონის ამსახველი ფოტომასალაც იყო წარმოდგენილი. აჭარის ეთნოეკოლოგიური ექსპედიციის დაფინანსება კი მთლიანად უნივერსიტეტის ხელმძღვანელობამ აიღო თავის თავზე. საინტერესო ფაქტი მინდა გავხსენო ბატონ გიორგის ჩანაწერიდან, რომ ბატონ გიორგი წელს 33 წელს, როდესაც ღორჯომში შევედიო, ჩვენ ქალებს ეს ყო ქალბატონი ვერა ბარდაველიძე და რუსუდან ხარაძე თხოვა პირბადე აეფარებინათ სახეცეო. ესე იგი, ეს ჩანს, რომ მაშინ იმდენად ახალი მოვლენა იყო ქალის ასეთი სახით შესვლა. ჩვენ წელს თითქმის იგივე რეგიონი მოვიარეთ: ხულო, ქედა, შუახევი, შემდეგ ჩამოვედით კალბაჩაურის რაიონში და ზღვისპირეთი შევისწავლეთ გონიოს სარფი. არაჩვეულებრივად საინტერესო რეგიონი ესეც. პირბადე ხარ დაგჭირდა? ჩვენ უკვე პირბადე არ დაგჭირდა, იმიტომ რომ პირბადიანი ქალი კაც მე მგონი არ გვინახია. ექსპედიციის შედეგად სტუდენტებმა და თავად ქალბატონმა თამილონ ბევრი აღმოჩენა გააკეთეს. ყველაზე მეტად ამ რეგიონში თვალშისაცემი გახდათ ცვლილებები ძველსა და ახალ ყოფას შორის. საკმაოდ საინტერესოა ის ორნამენტები, რომელიც ასახულია სახლებზე, ჯამებსა და ბუხრის ქვებზე. მე იქ ვნახე ჯვრიანი მაგალითად კეცი, ჭადის გამოსაცხობი. და გადმოცემარი ასეთი, რომ როდესაც აჭარელს ყოველთვის ჰქონდა ეს თვისებათ, რომ აუცილებლად, როდესაც ჭადს აცხობდა, უნდა ჯვარი გაეკეთებინა. ეს გადადიოდა თაობიდან თაობის და მეორდებოდა. მაგრამ მერე უნახია ვეღაც თათარს, რომელსაც ის აჭარელი, რომელსაც ჯვარი დაუსხა, მოუკლია. ამის მერე სწორედ კეცზე გაუკეთებიათ ქვემოდან, რომ ქვემოდან, ესე იგი, ჯვარი მაინც ამოდიოდა ჭადზე. ეს გახლავთ მცირე ნაწილი იმისა, რაც ექსპედიციის წევრებმა ნახეს. ახალი აღმოჩენები, ცვლილება ძველსა და ახალს შორის. აჭარში არსებული ეკოლოგიური გარემო თუ ყოველდღიური ყოფა კიდევ დიდხანს იქნება სტუდენტებისა და მათი ხელმძღვანელის საუბრის თემა. ათ ოქტომბერს დედაქალაქის მერმა ამერიკის შეერთებული შტატების ჯორჯიის შტატის გენერალ ადიუტანტი დევიდ ჰოითერსი მიიღო. ატლანტა და თბილისი დაძმობილებული ქალაქებია და ეს შეხვედრაც ორი ქალაქის ურთიერთობების გაღრმავების კიდევ ერთი მცდელობაა, აღნიშნა დედაქალაქის მერმა. შეხვედრაზე საუბარი ჩვენს ქვეყანაში და მის დედაქალაქში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს შეეხო. ქალაქის მერმა ხაზი გაუსვა ამერიკელების იმ დახმარებას, რომელსაც ისინი ქართულ ჯარს უწევენ. ქართული შემართება და ვაჟკაცობა ამერიკელთა გამოცდილებასა და ტექნიკასთან ერთად ამიერკავკასიაში მშვიდობის გარანტად იქცევა. გენერალ-მაიორმა დევიდ ჰოითერსმა მადლობა გადაუხადა ქალაქის მერს სტუმართმოყვარეობისათვის და აღნიშნა, რომ მას უკვე სამი ოფიციალური შეხვედრა ჰქონდა, რომელზეც ქართულ-ამერიკული ურთიერთობების არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი განიხილეს. შეხვედრის დასასრულს დედაქალაქის მერმა სტუმრებს სამახსოვრო სუვენირები გადასცა. დედაქალაქში დაწყებული შაბათობები წყნეთში გრძელდება. ზუსტად ერთი კვირის წინ შაბათ დღეს დაბაწყნეთის გამგეობისა და კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურის თაოსნობით, როგორც წესი, სხვა რაიონების ტექნიკის დახმარებით დასუფთავდა წყნეთი და მისი მიმდებარე ტერიტორიები. გატანილი იქნა საოჯახო და საყოფაცხოვრებო ნარჩენები. დასუფთავდა რამდენიმე სკვერი და მისი მიმდებარე ტერიტორიაც. გადასწორდა და ქვიშით ამოივსო ცენტრალური მაგისტრალთან არსებული ორმოები. გაიწმიდა სანიაღვრე კოლექტორები. ეს ღონისძიება დაბაწყნეთში კვლავ გაგრძელდება, ძირითადად ტოვილებით მჭიდროდ დასახლებულ ტერიტორიებზე. როგორც გახსოვთ, 1990-91 წლებში საბინაო მშენებლობის შეჩერების შემდეგ დაუმთავრებელი დარჩა 49 კოოპერატიული საცხოვრებელი კორპუსი. საქალაქო ბიუჯეტის სიმცირის გამო 98-99 წლებში 3 კოოპერატიული სახლი დაუმთავრებელი დარჩა. ეს ადღაც 15000 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართია, 174 ბინა. ეს კორპუსები დიდ დიღომსა და გლდანში მდებარეობს. 99 წელს იყო პრეზიდენტის ბრძანებულება, რომელიც ითვალისწინებდა დავალიანების დაფარვას და გარკვეული ღონისძიების გატარება. პროგრამის მიღების დღიდანვე მერიამ მიიღო გადაწყვეტილება და ამ პერიოდის განმავლობაში დღის მონაცემებით 1,120,000 ლარის სამუშაოებია ჩატარებული. ამის გარდა 830,000 ლარი გაცემულია კომპენსაციის სახით. ამ პერიოდის განმავლობაში ცენტრალურმა ბიუჯეტმა მხოლოდ 100,000 ლარი გაითვალისწინა. ნუ ციფრები თავისთავად მეტყველებს თუ რაზე გვაქვს საუბარი. მიმდინარე წელს გათვალისწინებულია 3 საცხოვრებელი სახლის ჩაბარება ექსპლუატაციაში, ბარკეთილის, გლდანის და ნუცუბიძის დასახლებაში. მე იმედი მაქვს, რომ ის პირობა, რაც მერია აღებული 2002 წლის პროგრამას გულისხმობ, 100%-ით შესრულდება. Ну, რა თქმა უნდა, თავისთავად 2003 წლის
ბიუჯეტზეც გვექნება საუბარი, ასოციაციასთან ერთად ჩვენ ჩამოყალიბდებით, საგრებულოსთან ერთად, ქალაქის მთავრობასთან ერთად, ვიმჯერებთ თუ რა თანხები იქნება მომავალ წელს გათვალისწინებული ისე ბინადმშენებლობაზე და რა თქმა უნდა კომპენსაციაზე. ბინადმშენებლობის თემის განუყოფელი ნაწილი უკანონო მშენებლობაა, რომლის შესახებაც 10 ოქტომბერს პრესკონფერენციაზე ისაუბრეს მერიაში საქალაქო არქიტექტურის უფროსმა, მთავარი არქიტექტურის მოადგილემ და მერიის წარმომადგენლებმა. მაღლივი შენობები, რომლებიც ჩნდება, ну, რა თქმა უნდა, ყველა ინსტანცია გავლილია, როგორც საქალაქო სამსახურის, ასევე მშენებლობის სამინისტროების, მშენებლობის სამინისტროს მიერ გაცემულია ყველა სათანადო დოკუმენტაცია, მაგრამ აი უნივერსალური მშენებლობა, რომელიც ეხება მაღალი კორპუსებს, ეგეთი არ არსებობს და არ არის. არის უნივერსალური მშენებლობები, 60 ფაქტია დაფიქსირებული და ეს 60 ფაქტია ძირითადად ავტოფარეხები, აივნების მშენება, რომელზედაც არქიტექტურული ინსპექცია სათანადო ღონისძიებები აქვს გატარებული. ქალაქის მერია მშენებლობის სამინისტროსთან ერთად გარკვეულ ღონისძიებებს გაატარებს იმასთან დაკავშირებით, რომ ძველ ბინებში ის რეგლამენტი, რომელიც მიიღო ქალაქის მთავრობამ საკრებულომ, აუცილებლად იქნეს დაცული. როგორც გახსოვთ, უკვე მესამე წელიწადია, რაც ქალაქის მმართველობისა და თვითმმართველობის ფილიპ მორისის საქართველოს წარმომადგენლობის ხელშეწყობით მერიაში იმართება ჟურნალისტთა კონკურსი სახელწოდებით „დედაქალაქი“. კონკურსის მიზანია თბილისის ცხოვრების აქტუალური თემატიკის ამსახველი საუკეთესო ჟურნალისტური ნამუშევრების გამოვლინება ბეჭდვით რადიო, სატელევიზიო და ფოტომასალებიდან გამომდინარე. არც წლევანდელი წელია ამ მხრივ გამონაკლისი, მხოლოდ ცოტა დაგვიანებით, მაგრამ მაინც დეკემბრის დასაწყისში გამოვლინდებიან გამარჯვებულები. ჩვენი მხრიდან ეს არის შექმნათ პირობები იმისთვის, რომ ჟურნალისტებს კონდეთ განვითარების და დაუშვათ წახალისების საშუალება. ჩვენი მხრიდან ინტერესი არის, რომ ნუ ნახოთ და აი ყოველ წელს, ასე ვთქვათ, დავაკვირდეთ ამ პროცესებს და მართლაც მხოლოდ ინტერესი ეს არის, რომ ნუ აი იყოს ჟურნალისტთა გარკვეული ჯგუფი, რომელიც თბილისის პრობლემებს აშუქებს თანმიმდევრულად, საინტერესოდ და შემოქმედებითად მაღალ დონეზე. ჩვენი ზოგადი ინტერესი ამ კონკურსისადმი არის თავისუფალი და დემოკრატიული მედიის განვითარება, რომელიც თავისთავად უკვე ხელშეწყობია ბიზნესის განვითარების. ამ კონკრეტულად კი ამ კონკურსებში ჩვენ, ვთქვათ, ჩვენი მხრიდან უფრო ვაფასებთ იმ ნამუშევრებს, რომლებიც სოციალურ თუ ეკონომიკურ ასპექტებს ასახავს ქალაქის ცხოვრების. ორშაბათის ტრადიციულ თათბირზე დედაქალაქის მერის გამოსვლიდან რამდენიმე თემას გამოყოფთ. პირველი გახლავთ მერიაში სტრუქტურული რეორგანიზაცია. 90% რეორგანიზაცია მოხდება ჩვენი სამსახურების. ზოგიერთი საერთოდ დაიშლება, ზოგიერთი გამსხვილდება და ასე შემდგომ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ საკრებულო, რადგანაც არ აკვავს ჩვენ და ვერ მუშაობთ, აქედან გამომდინარე გვაქვს პრობლემები, კანონმდებლობიდან გამომდინარე, რომ სტრუქტურული რეორგანიზაციები განხორციელდეს. მეორე თემა გახლავთ ხელფასები და პენსიები, რომელიც მერიაში დაცულ მუხლად განიხილება. უფრო სასწრაფო დავიწყოთ პედაგოგების ხელფასების გაცემა, თბილისობა და თბილისობა ისე მაინც უნდა ჩატაროს, რომ პენსიონერმა თავის პენსია მიიღოს, საოჯახო დახმარება მიიღოს გაჭირებულმა ხალხმა, ხელფასები მიიღოს ყველა საბიუჯეტო ორგანიზაცია, მეც იქნება განათლების სფერო, ჯანმრთელობა, კულტურა, სპორტი, კომუნალური დარგი, ტრანსპორტი, ეს არის თბილისობა. მე ესეთ თბილისობა მიმაჩნია თბილისობის დღეება, თორე ის კი არა, რომ ჩვენ ხელფასები ვერ გავცეთ, პენსიები ვერ გავცეთ. ამიტომ სამსახურის უფროსებს არ დაიძინოთ, ჩემი თხოვნა იქნება და მოთხოვნაც იქნება აი ამ დღეების მანძილზე და შეუძლებელი შევძლოთ ჩვენ, რომ ყველა მიიღოს თავისი კუთვნილი ხელფასი. გასულ კვირას მერიაში მიწისძვრის შემდეგ საქალაქო სამსახურებისა და სპეციალურად შექმნილი ფონდის მუშაობის 5 თვის შედეგებს იხილავდნენ. სხდომა მოქალაქეთა კავშირის თბილისის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარის ზეზვა ღუღუნიშვილის ინიციატივით შესდგა. შეხვედრას მშენებლობისა და ურბანიზაციის მინისტრი, მიწისძვრის შედეგების სალიკვიდაციო ფონდის თავმჯდომარე და თბილისის მთავრობის ვიცე-პრემიერი დავით ღვინიაშვილი ესწრებოდნენ. სხდომაზე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და დაზარალებულებიც იყვნენ მოწვეულნი. როგორც გაირკვა, მიწისძვრის შედეგების სალიკვიდაციო ფონდში არსებული თანხები უკვე ამოიწურა. ის ბინების შესყიდვას მოხმარდა. თუმცა ეს საკმარისი არ არის. კიდევ რამდენიმე ასეული ოჯახია უბინაოდ დარჩენილი. გარდა ამისა, სასწრაფოდ უნდა დაიწყოს მესამე კატეგორიის შენობების აღდგენითი სამუშაოები. სოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი ტრანში მთლიანად თბილისის სასწავლო დაწესებულებების აღდგენას მოხმარდა. მომავალი წლიდან ადგილობრივ და ცენტრალურ ბიუჯეტებში ერთობლივად 20 მილიონი ლარი იქნება გათვალისწინებული საცხოვრებელი სახლებისა და სხვა შენობა ნაგებობების აღსადგენად.
თბილისის ხელმძღვანელობა ტრანშს მსოფლიო ბანკიდან აწელის. 12 ოქტომბერი ფეხბურთის გულშემატკივრებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე გახლავთ. ქართველი გულშემატკივრები ჩვენი ნაკრებისგან მხოლოდ გამარჯვებას ელიან. საქართველოსა და რუსეთის ნაკრებებს შორის მატჩამდე დედაქალაქის მერი გასამხნევებლად ქართველ ფეხბურთელებს შეხვდა. ხანმოკლე შეხვედრა საკმაოდ საქმიანი აღმოჩნდა. ამ მნიშვნელოვანი მატჩის მოგების შემთხვევაში ქალაქის ხელმძღვანელობა ფეხბურთელებს თბილისის პრესტიჟულ უბანში საკმაოდ დიდ მიწის ფართობს გადასცემს საბინაო მშენებლობისათვის. სამომავლოდ ნაკრების ყველა წევრი ერთ საცხოვრებელ კომპლექსში იცხოვრებს ოჯახებთან ერთად. მოგვიანებით დედაქალაქის მერმა გაგვიმხილა, რომ ამ პირობას ის დამარცხების შემთხვევაში შეასრულებს. თუმცა ქართველი გულშემატკივარი გუნდისგან მხოლოდ გამარჯვებას ითხოვს. ამღამობით მისი ოთახის ფანჯრიდან ყოველთვის შუქი გამოდის. იგი ღამე მუშაობს. ზაფხულის წელდღეებში იბადება იდეა, იქმნება ესკიზი. შემოდგომა ზამთარში კი თავად კომპოზიცია, თავისი იდუმალი ფიგურებითა და ჩანაფიქრით. მკვეთრი, გამომსახველი ფერთა პალიტრით, რომელიც თავისთავად ქმნის განწყობას. განწყობა კი ძირითადად ემოციური და მრავლისმეტყველია. ხშირად ვხსნი ადამიანებს შემთხვევას და შენი პროფესიის კომპოზიციას. არც თუ ისე ხშირად, იცი, აცურული უნდა დამიბადოს, რომ მოუყვეთ, რომ იმან ვიგრძნო, რომ ადამიანს აინტერესებს. ეს რაღაც ჭირს. რა ხდება ამ კომპოზიციაში? ამ კომპოზიციაში ედენის სცენა არის დახატული, რომელიც ასე თუ ისე ადამიანებმა დაკარგეს. ეს ვაშლის ხე და ქვია მისტერია ფარშევანგზე. და ეს ქვემოთა პლანი არის ადამიანური, ესე მიწერი ფასეულობები, რომელიც ასე თუ ისე ადამიანებს უღვით. კომპოზიციის მთავარი მოქმედი პირი ხელს იწვდენს ღმერთისკენ, იმ სიკეთისა და სიმშვიდისკენ, რომელიც ჩვენ ასე გვაკლია ყოველდღიურობაში და რომელიც მაიკო ყაჯრიშვილის სულიერი მდგომარეობა. მისი წყნარი, გაწონასწორებული ბუნება სულაც არ გვაფიქრებინებს იმაზე, რომ ამ ნასხეულში ასეთი დიდი ემოცია და განცდა იმალება. ეხლა ჩვენ პირდაპირ ვხედავთ იმ ემოციას, რაც ჩვენ გვაქვს. ეს მტკივნეულია შენთვის? გარკვეულწილად, როდესაც გებულობ, რა თქმა უნდა, კი, მეც ისევე აკითხო. ხო და მაშინ იცი რა არის ამის დანიშნულებაც ეს არის, რომ ჩემი ემოცია შენამდე მოვიტანო. ფერწერის დანიშნულება ხო ეგ არის? ფერწერა თავისთავადი და შეუცნობელი რამ არის. თითოეულ მხატვარს თავისი შეხედულება და აზრი აქვს ამაზე. მაიკო ფიქრობს, რომ ფერწერა არასდროს მოხდება, რომ ადამიანს ყოველთვის ექნება ხატვის, მოლბერთთან დგობის სურვილი. ხატვარს ისე აქვს გათავისებული თავისი პროფესია, რომ როდესაც არ ხატავს, ცუდად არის. როდესაც ფუნჯი უჭირავს, ყველაფერი ავიწყდება. ფატრებში რა დაადარებენ? სუპერკომპაქტების ქალებს, რომლებიც ხელით ვაჭრობენ, შენ თითქოს აფენ აი ამ შენ სულიერ სამყაროს და იმაზე, ნუ, გედავებიან, გეჩხუბებიან, გეკამათებიან. სამხატვრო აკადემიის ლექტორებმა მის შემოქმედებას ტრანსავანგარდი დაარქვეს. შიშველი, მაგრამ მაინც ჩაცმული ფიგურები ყოველთვის დიდ ფსიქოლოგიურ დატვირთვას ატარებენ თავის თავში. ინტელექტუალურ მხატვარს საკუთარი მოსაზრება აქვს მომავლის ფერწერაზე. ძალიან რთული არის თვითონ ეს გზა, იმიტომ რომ ყველა საფეხური ფაქტიურად გაიარა და წინ რა არის გასავლელი ან მაგაზეთი, იმიტომ რომ ფერის პრობლემა გადაჭრეს, იმპრესიული პრობლემა. გამოსახულების პრობლემა ხო საერთოდ გადაჭრეს. აზრობრივია, ეს ინტელექტუალური მხატვრობა, პიკასოს შემოქმედება თვითონ წერდა, რომ მე ვხედავ და ვხატავ იმას, რასაც ვაზრობნებ. ხო. ის კი არა, აი თვითონ პოლიტიკასთანაც კავშირში იყო ფერწერა და ფუტურიზმი, მაგალითად იტალიაში მუსოლინის ფაშიზმს შეუწყო ხელი, მათ სახორცინებას, დადაიზმი, საერთოდ პროლეტარიატის წიაღში წარმოიშვა, ხო? ფროიდის სამეცნიერო ნაშრომებმა ხელი შეუწყეს აქ გუსტავ კლიმტის შემოქმედებას, ხო? სალვადორ დალის, აი რა ხარჩება. შავი კვადრატით კი ვითომ მორჩა ყველაფერი, ფერწერამ თავისი ამოწურა ყველანაირი საზღვარი, ხო? ხო, მაგრამ ხო ყველაფერი ტრიალებს. ტრიალებს, ხო. ისე ბრუნდება. ხო. და მე იქნებ რენესანსის ბაროკოს, აი რაღაც ინტერპრეტირებული საკითხი. ინტერპრეტირებული საკითხი და მე ცირა ავტომბაც ესეთი ის შეგრძნება, რომ აი წამოვფე სულიერი ხატვა. სწორედ ეს ჩანს მხატვარ მაიკო ყაჯრიშვილის კომპოზიციებში, ფერებში, განწყობაში. ადამიანის სული და სულიერება. ეს არის მისი შემოქმედების მთავარი კრედო.